გამარჯობა, თქვენ უყურებთ სამხრეთის კარიბჭის გადაცემა მეორნეს, მე თაკო ფეიქრიშვილი ვარ. ჩვენ ახლა ვიმყოფებით რაბატში, მამუკა ფეიქრიშვილის მინი საწარმოში, სადაც ათასობით პატარა ფრინველი მწყერი ბინადრობს. მისი მოვლის თავისებურებებისა და მომგებიანობის შესახებ ჩვენ თავად ფერმის მეპატრონე გვესაუბრება. მოგესალმებით ბატონო მამუკა, გვაინტერესებს როგორ დაიწყეთ საქმიანობა და რა საერთოდ მოგივიდა იდეა რომ მეწყერეობას მიყოლოდით? Anu, ideea მომივიდა იქიდან რომ გავიგე იყო ესეთი პროექტი საქართველოში, აწარმოე საქართველოში და აფინანსებდნენ რაღაც პროექტებს სასოფლო-სამეურნეო მეფრინველეობას და გადავწყვიტე რომ დამეწყო ეს გამეკეთები და დავწერე ბიზნეს იდეა. შემდეგ ბიზნეს გეგმა, გავედი ამ ბიზნეს გეგმითაც და მე დამაფინანსეს. დამაფინანსეს. Rahan dama finanțez meu pro stimuli moment să rogam, că te vine aici la ferit, da, agar ucum, mi-ți hrătuia, agete, mușau, uli, zali în șumate, vadia scoate așa ores. Titru sunt domnul, tu poate acum mi-ți hrătuia, da, sa te pinde sa gom de la gasa, mi-ți hrătuia. Anu, din nasa gom de veru, ar acta, mi tomat su pro, ccaro, bro, agat sa mova sruga, agete, sam sa pus sa uide, mă uide, da, șumate vadia, da, sul mihed va unda, sul cura treba unda, da, sul metal cura mi-ți pus unat hobis. Sami gishi sunt scărim caus. Este obi tam jamat. Texasuri, broileri, romeli țari, sahorțe, anume, mehorțul ligișier. Coerț, snagleba de psa, naglebi se hșirit magram. Sama sormuz dat gram, 80 gram zi adis. Eha sama sormuz dat gram, nu e nebie esen. Esen, ce onit gas hol de baiet, mai întâi scan? Sonit, coerț, kisim deblobit, perit, rat, kmaunda. Esen, iar broileri, texasuri, romeli, coerțe, anu, ce onit și meti izdebara, aris paraoni. Ești განსხვავდება სხვა დანარჩენი ჯიშებისგან, ანუ იმ ხელა ძალიან დიდი არის დება როგორც ის. Მაგრამ ეხლა რო შეხედოთ ისედაც ნისკარტი შეხედულებით სხვა არის. ეს ფარაონი რატო ქვია? Არა. Რა ვიცი, ეს უფრო სამეფო ვითომ ესეთი ჯიშია რა. Და კვერცხდებს 30 საათში ერთხელ რა, ანუ 24 საათში ერთი არ გამოდის. 30 საათში ერთდებს. Imasna შედარებით, ამ ჯიშთან შედარებით უფრო მეცდის, ხშირადებს რა. Და არის აგერა ეს. Ამას ქვია მანჯურული ოქროსფერი. Და ფარაონ და მანჯურული ოქროსფერი თითქმის ერთნაირად დებენ კვერცს, ანუ არ განსხვავდებიან ბევრად, შეფერილობით განსხვავდებიან მარტო რა. Შეფერილობით და საუკეთესო რომელია? Ანუ ყველაზე ბევრ კვერცხს რომელი ჯიშიდებს? Აი ეს ორი დებს ერთნაირად, ყველაზე მეც, ანუ ეს ორი და ეს ბროილერი, ეს არის სახორცე ჯიში, უფრო ხორც დიდები იზდება. Და კვერცხს ცოტა შედარებით 35 საათს ესტუდებს, 30 საათში ერთხელ, ეს დებს 35 საათში ერთხელ რა დაახლოებით. Ანუ ფერმაში თქვენ ყავთ როგორც მეხორცული ჯიში, ასევე კვერცხის მდებელები, კი, კი. რეალიზაციას როგორ ახდენთ? Ანუ რის რეალიზაციას ახდენთ? კვერცხის თუ მოხორცის? ორივეს, ხორცის რა ცოცხალ მწერისას რეალიზაციასაც ახდენთ და კვერცხისაც. Მოთხოვნილება არის ასე თუ ისე, ანუ რიგი არ დგას, მაგრამ არ რჩება რა, იყიდება ყველაფერი. Არ მყავს ჯერ იმ დენი რაოდენობა, რომ მე პრობლემა შემოგვიდეს რეალიზაცია ეს ის რაოდენობა, რისი რეალიზაციაც შემიძლია რა. Კი ბატონო, რა ღირს თქვა ერთი ცალი მწყერი? Ერთი ცალი მწყერი ღირს 3 ლარი. 3 ლარი ღირს. Კვერცხი ღირს საჭმელი კვერცხი ღირს 20 თეთრი, ანუ საჭმელად ვინც ყიდულობს 20 თეთრი და საინკუბაციო კვერცხი ღირს 25 თეთრი და იმიტომ არის 25 თეთრი კვერცხი საინკუბაციო, რომ სპეციალურ ტემპერატურაზე უნდა შენახვა. ტერიანი, ჭუჭყიანი არ უნდა იყოს და უნდა იყოს 2-დან 7 დღემდე კვერცხი, რომ საინკუბაციოდ გამოდის. მაცივრისა არ უნდა იყოს, რა თქმა უნდა. Საკვებსაც შეეხება. რა სახის საკვებს აძლევთ? დღეში რამდენჯერ ჭირდება თქვენ საკვების მიღება და სახლში ამზადებთ თუ ყიდულობთ ამ საკვებს? Ესე იგი, დავიწყოთ იქიდან, რამდენს ჯამს დღეში მწყერი? ერთი მწყერს უნდა დღეში 30 გრამი. Ანუ სამჯერ ვაჭმევთ 10 გრამს. Და კვერცხის მდებლების საკვები ცალკეა, სხვა არის და მოზარდის სხვა არის. Მოზარდს ვაჭმევთ სიმინდს, ჩვეულებრივ დაღერღილ სიმინდს. ადგილზე. კი, სიმინდს ყიდულობ და ვერღავ, მაქვს მოწყობილობა ნაყიდი, რაშიც ვერღავ და ვაჭმევ სიმინდს და კვერცხის მდებლებისთვის არის ცალკე საკვები, რომელიც არის მინარევები. მარტო სიმინდი რო ვაჭამოთ, კვერცხს არ დადებით, იმიტომ რომ ბუნებაში მწყერი მინერალებს, სხვა მინარევებს, კენჭებს, ბალახეულს ჭამს და მარტო სიმინდით ვერ დადებს ესეთ კვერცხს. და აქედან გამომდინარე, აი კვერცხის მდებლების საჭმელს აქ რაღაც ისეთი მინარევი, ანუ ქიმია და რაღაცა ესეთები არა,
იგივე ის რაც კალცი ვთქვათ, კენჭები იგივე რომ ჭამენ, კენჭები რჩება, კენჭებს დიდი რომელიც არ ვერ ჭამენ და ეთყობა რომ კენჭია ჩვეულებრივ ბუნებრივი რა. Ის მინარევია, რამას ყიდულობ 25 კილოგრამია ტომარაში. Da, mă e ca am situația și să mi drem copii certi tomara. Da, mi certi tomara. Tvili si spase bi tu visa obret, da sa mi lari. Adgil za șeiz leba, mi se vedea, ha ce ca și. Imagram pasimete, era tma unda. Mozart, ok, mozdilim cer, sara pe kunalu barci, deba sa e tot tavaria, urpiri cariari, costo, mere, ihoanu, da, ihoce bara, urpiri cariari, arcir primul sara, arucos, ra. Hoda, batareps, iram de urc, iram de unde, ragat, am lobe bida, ima suke tetra, ik margan suke en scali, ragat, ragat, aris, preparate, vi, ro, da, is batara periodi, gada itanos, ra. Da, mere, ok, mere, agara peri arci de la. Da, sai de nige, magalite, tu, ațrebis periodii roța. Anu e sucue internetidan, magram didi informația da didi țuda și uține internetidan. Da. Meți practica și zalian pe uri rame. Anu șeizleba internet și ragața gauige da nahe magram. Ce mi pirobe și argam madga. Da, ce mi burat gauage te da, es. Practica și s-a luat, da? Iba, dar nu mă dau în asfalt din cupator, ta na clap. Rei, am de nicuri schiete, am incubator și da, temperatura 10, ce cum ne putem incubator și eteva, am carhnul incubatoria, da, eteva, țări, eteva, rvas, otmoții cu erțhi. Magram, vați cu basi cu erțhi, n-a clepsa, și da, s-o otmoții cu ala, gebim toro. Intervalii da șoreba i cos cu erțhi, și orisro, hai ris circulația mohtesta, ufro cargat gamoi ce cos. Da, smok, medeps cargat gamoi ce cos. Kirat, cum am dat zalian didi șegavati momca, anu, n-a clepi gamoi dioda, da, rați asi cu erțhi, n-a clepi ceavala, gebu, că samo zda hut procenzi audi, magram, amastan, kide, suharagace, gavakete, iseti, am incubator, anu, gadavakete, Ro, auedi, da, samo zdahut procent, da, samo zdahut procent, iar e amatus maximum. Samo zdahut i cargi, iar, da, auedi, samo zdahut procent, mi-e bine. Ce, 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 cum a copil iar? Ai bolo și de ghit, cum a copil iar? Ce, zile bol nahot? Ce, rat, cum am da? Automaturia, prunva, tenianuba, signalizația, tu da, la tenianuba, signal zbazleus, temperatura tu da, la ehada itskeps, uiris, eha temperatura da, de bada, tenianuba, egera, Patera tasi sa idam sa urtuleva cali, sa idam sa citpo suberaus. Ce? Signit, teni udgas, romec mușaus da urtuleps, tam avadgas temperatura steni, romec temperatura sa anarcina. Cam de imre ce deba amas? Chidmet i dreunda i cosac, me chidmet i dreunda i tau deba ce coada, mere gada cu absu, coada bruderi cu ea, gamus azdelci. Defect i co, es bolo sami dris manzilze, chutmet i dreunda cu absu gali ebze, Da, mere gadaqvau sam qutshi. Da defekti khonda is ro hairis gamtarianoba khonda naklebi. Imito ro es aris masala, tuton ese. Masala, es khvelebi ari zalyan patara. Da veratareps zevidan uberavs ventilatori da kveda ujrebshi ari chekeboda. Aude ki bevri fikris mere da bevri tsvalebis mere gavakete chemi khedit khelonuri Ei, ei, rătcmăm unde es băde vikide, es gavakete, acedan es gavakete specialul rădor. Doșevi credo, ce cu arogor midis, gamoți nesta. A vedi samozda hot procente, martevi. Ei, magram, să n-am es mai uigunde, să n-am am dascu n-am demiveti, zalian de uricot cine am făcut. Ei, bine, e cred că 10% a fost, cum am văzut. 10% gamoți schulia. Gamoți schulia, 10% Imi doro 10% katmis kvertskhidan ari chekeba. Katmis kvertskhsi moçndeba mamlianiya tu umamlo kvertskhi. Da chven ak brmadvalagebt. Anu vizualuri defekti tu ak ar vdebt. Danarcheni rats normaluri formisa, ai zalian tsatsvetebuli, zalian mrgvali kvertskhi, uke defektia. Feri sutetri feri kvertskhi aris, zogi sutetri feris da. Eses defektia. Anu idealuri formebisa unda iqos, chavadshavdot inkubatorshi da. Radgan ver vamoçmet, mamlianiya tu umamlo. Pevri, umamlu cu erțhie, da, 10% de targa moi ceva, arăt ca sunt foarte. Mamă, am. Arăt ce bobs.
maximaluri are 70%, maximaluri are, ai ședegia 70%. Să sărgeblu tvise bebi și să cabrăm gutate. Am bubere o coțța să sărgeblu tvise bebi. E, e, țale. Vrea tvise bebi ca mult ceva. Ertim Tsaris Kwerzhi, Udris, Tausi, Margeblianobit, Hut Katmis Kwerzhi. Hagagagi Kwerzhi, Patara, da, Hut Katmis Kwerzhi, Rogor Udris, Magam. Iseti, Shemad Genloba, Kro, Zalian Margebeli, Ranu, Baușobispis, Tslamde, Cota, Anu, Arce Izleba, da, Tslismere, Konebas, Mehsire, Basai, Zalian, Utskopskels, Ra, Gonebis Gami Tarebas, Baușobispis. Pirul ești, unda iți-odne rătma unda galie bis zome bis standarde bi arvarga arts tidi partiu tcuat mcairistui arts zalien patara arunda imod zrau zalien beuri eham centenaris metri ormotsta arts galia da am caus ormots mcairistui da internetși rotsa nahes informația ormotsta arts mcairzei po. Magram, realul a drăușe, ha, de ormuz dat imcări, axalian de uriho. Anuzum, așa urce, ha? Hi, anu e scho, practica și metiton și urce, da? Normal nu a dar e nehla. Mitu mete, sa kehal, atim cări, da, ima, tu suke, am iz dros, etma e sclita uen. Mere, utah moi va muzli, etma e ci, cortmian, etma e ci, sa kutam, ci, și da, și si sclitu da, inahes, reagire, benam, cu da, pe zeki. Orpiri care iar unul a icos șenobași, ratma unda, zalian teni anu bățar orga, temperatura unda și urci unda, temperatura regimii unda da icon, e cum Mozart. Mozart din Cers, 80 gradusi, Mozart din Cers, Mozdil din Cers, zalian gargi temperatura 80 gradusi. 80 dan uzda hutam de, e ratma unda, 80 dan uzda hut gradus am de, normal temperatura, magram, patare bistuis. Incubatorul se odsta chidmet dar vaze gloc temperatura da. Cada pani sa srotsa incubatorul dan bruderši gada qvas, anu gamosazdelši. 35 gradusi unda iqos ik. Ro mtsqeria da iqos, ar shetsibes. Akhali gada pani incubatorul dan. Es unda shevinachto 2 kuiris manzilze maits. Da 2 gradusi dreshi akldeba da. Ro chamova ukve chveni otakhis temperaturas vtkat 25 graduse. Mașinul care șeguiți de gamortot, catbubat, temperatura lui natura bista, cola ferista, ca șegui, ba, o tah, anu, etapa brilot gada cu ausra, temperatura sua clept, etapa brilot ro. Tidi, soale ba dobi zdros, temperatura sua ard ministro, stratma, unde șeci de vada, moc de vada, ikine. Zalian de divadul, ba, ba, nu mai bat ce armate, ba, ce se va fi media, meurne smacure, ba, ai ce obi mi-o ieși, ti miști strom, menți care o pata aici, ha, ești ca sam ce-ți gada ce-ma meurne, ce-mi mumă, val gada ce-ma, de gen fidobit napas. Da, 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 da,